ცხვარი ცხვარიაო და თუ გაცხარდა ცხარიაო. რამ გააცხარა რუსეთი ასე? იქნებ სტალინმა, რომელმაც ამხელა იმპერია შეუქმნა მათ. რა იქნებოდა რუსეთი ქართული ხელოვნებისა და კულტურის გარეშე? იქნებ რუსული განთქმული უმადურობა ზენიძე. ან იქნებ ჩვენი გმირი ბეგეკო უბრალოდ შენიღბული ყორია. დავიწყოთ. ერთხელ ჩვენ დიდ რუს მეზობელს პატარა ბეგეკოს დასხა და წყალი მოსკურდა. წურვის მოსაკლავად რუსული წყალი არ ვარგა ან არ ეყო. საქართველოს მოადგა. ვაში ვადა ოჩემ კუსნაო. უხუ როგორ მომნატრებიაო ქართული მინერალური წყალიო, შაშლიკებიო, ჭაჭაო და სულ ტანცი მანცით მოადგა აფხაზეთს. რა თქმა უნდა მას დახვდა კავკასკი ლიცო ნაციონალისტი ქართველი სისხლის ხელი, სმელი გელი, ვითომდა 40 მილიონენი მოსახლეობით. დაუთხრა ბეგეკო მგელსა, შენ ვინ მოგცა მიწაწყალი? მიწაწყალი ღმერთისაო. ღმერთის რჩეული კი მე ვარო, ამიტომაც ძალამე მომცალ. სილა ეს უმა ნინადაო, აბა დროზე დაახვი აქედანაო. რა უნდა ექნა საწყალ მგელს? მოიკიდა თავისი ბარგი რისტრევაც შეეძლო და დაუტოვა თავისი მამაპაპისეული სახლი ღმერთის რჩეულ ბეგეკოს. სხვადასხვა ბეგეკომ ქართული წყალი, მაგრამ გაძღარო. ცხინვარშიც ყოფილაო ცოტაოდენი წყალი და გაგზავნა მესიჯი: ატეხეთ პანიკაო. გაიხარებს ოსებმა მესიჯზე და ატეხეს პანიკა. სენი წილიმე ბატკა ბატკანო, გელმა მთელი საქონელი საგიწამაო. მოდი ჩქარა გუშველეო. ბეკეკოსაც მეტი რა უნდა სინდის ცეკვით და მძიმე ტექნიკით მიადგა ცხინვარს და უთხრა მგელსა: 4 მილიონიანი მოსახლეობიანი სისხლისველო მგელო, რატომ ჩაგრავთ ჩვენ 300 მილიონიან ფარასაო? აიძულა მგელი, რომ კბილები დაეკრიჭა. ჩახედა ხახაში მიკროსკოპით, მაგრამ გერჩიჩი არ აღმოაჩნდა. გაცხარდა ბეკეკო მიზეზი, რომ ვერ უპოვა და დასხო სტალინის სახელობის ქარხანაში გამოშვებული კომბალი გრუზი მგელსა. სამოჩაპლოდანაც გამოაპინტრიშა სისხლის ხელი მგელი ბეგეკომ. სვავს ქართულ წყალს ბეგეკო, ჭამს ქართულ ნოყიერ ბალახს, მაგრამ ის ხო სინამდვილეში შენიღბული ღორია. ორის მადაკი მოგეხსენებად გამოსასვლელია. ამიტომ საკითხავია ბეგეკო: გაძღა? გაძღარო. ერთი მესიჯი ახალ ქალაქში ჩახალიანთანაც ხომარ გამეგზავნაო, იქაური წყალიც ხომარ გამესიჯაო. გაიფიქრა ბეგეკომ: დიდ ცხვარსა პატარა მგელსა როდის გასულია მართალი? დასასრულს.